საზოგადოებრივი ორგანიზაცია საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის გლობალურ კამპანიას აგრძელებს. ორგანიზაცია საქართველოს მოქალაქეებს საკონსულო აღრიცხვაზე დარეგისტრირებაში და საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის მიღებაში ეხმარება. აქცია დღეს მოსკოვში გეორგიევსკის სკვერში გაიმართა. ორგანიზაციის ლიდერმა გიორგი სიგუამ, რომელსაც საკონსულო ვიზა არ მისცა, მოსკოვში ჩასვლა ვერ მოახერხა და აქციის მონაწილეებს ვიდეო ხიდი საშუალებით მიმართა. ასობით საქართველოს მოქალაქე დღეს მოსკოვში სამართლიანი არჩევნების მოთხოვნით შეიკრიბა. საზოგადოებრივმა ორგანიზაციამ საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის მოსკოვში შეკრებილებს არჩევნებში მონაწილეობისთვის აუცილებელი პირობები და მათი ხმების დაცვის მექანიზმები გააცნო. Наша главная задача ჩვენი მთავარი მიზანია ხალხის საკონსულო აღრიცხვაზე აყვანა, რათა არჩევნების გაყალბება არ მოხდეს და ყველაფერმა სამართლიანად ჩაიაროს. ამას ხალხი ითხოვს. საქართველოს საზღვრებს გარეთ მილიონი ქართველი ცხოვრობს. ორგანიზაცია, რომელიც მსგავს აქციებს სხვადასხვა ქვეყნებში მართავს, საქართველოს მოქალაქეებს საკონსულო აღრიცხვაზე დარეგისტრირებაში ეხმარება. Это абсолютно не политика. Ам организациям უნდა გააერთიანოს ყველა ქართველი, რომელიც საზღვარგარეთ ცხოვრობს, არა მხოლოდ რუსეთში, არამედ სხვა ქვეყნებშიც. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არჩევნების წინ ეს ხალხი გაერთიანდეს. ორგანიზაციის ლიდერმა გიორგი სიგუამ აქციის მონაწილეებს ვიდეო ხიდის საშუალებით მიმართა. მოგიწოდეთ, რომ დარეგისტრირდეთ შეძლებს დაგვარად თითოეული თქვენგანი და მოუწოდოთ თქვენს ნაცნობებს, ახლობლებს, მეგობრებს, რომ იგივე გააკეთოთ. ორგანიზაციამ მსგავსი აქცია 14 ივნის ბენაშიც გამართა თანამემამულეებთან მომდევნო შეხვედრას საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის ამერიკის შეერთებულ შტატებში გეგმავს.